მოგესალმებით, შემომეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. Წითელი და შავი ბრილიანტები და უკვე იცით რა დროს უნდა გაიშალოს ეს ტარო, როცა საუბრობ პირად ურთიერთობაზე, ხო, ორი ადამიანის ურთიერთობაზე, სიყვარულზე, რომანტიზმზე და დაოჯახებაზე. ხო, დაოჯახებაზე. Ნახოთ, როგორ ხედავს. ესე იგი, ყოველგვარი შეკითხვის გარეშე დავაწყობ არკანებს, კარტებს და ვნახოთ რა ინფორმაცია წამოვა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი ვის ინფორმაციასაც წამაკითხებს ტარო, აი ეხლა ამ მაგიდასთან. ნახოთ. გამოიწერეთ ტარო სარხ, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები და არა სტუმრის სტატუსით. ნახოთ, შევხედოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, თქვენს ემოციებს, თქვენს გრძნობებს დღეს. როგორ ხედავს ტარო წითელი და შავი ბრილიანტები. ნახოთ, აქ ჩანს ადამიანის კონკრეტული პიროვნების, ეხლა ვინც მიყურებს, ვისაც აინტერესებს ეხლა ეს თემა, მისი ფიქრები, კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობაზე, როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები. აქ ჩანს მესამე პიროვნების ჩართულობა, რომელიც ძალიან უშლის თქვენს ურთიერთობას ხელს. მესამე პიროვნება. თქვენ ჩანხართ აქ, სავარაუდოდ ეს გაშლა არის ქალბატონისთვის, ქალბატონი, სერიოზული ქალბატონი, საქმიანი, მიღებული საზოგადოებაში და აი ეს ურთიერთობა, რაც გამოჩნდა ეხლა მის ცხოვრებაში, ხო? სერიოზულად უყურებს, ამდენთაც არ არის ეხლა ისეთი გოგო, რომ გართობად მიიღოს ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ აღარ არის ის იმ ასაკში, რომ გაერთოს. ასე რომ სერიოზულად ფიქრობს უკვე ამ ურთიერთობაზე. რა შეიძლება თვითონ ამ ურთიერთობას? ვერ გეტყვით, რომ ყველაფერი ისე იყოს, როგორც ამ ქალბატონს აინტერესებს, იმიტომ რომ აქ ჩანს პიროვნება ცოტა მძიმე ხასიათებით, მაგრამ სურვილით, რომ იყოს თქვენთან. მაგრამ რა ვუყოთ მის ხასიათებს, რომლებიც თქვენ ბოლომდე ვერ გაგმაყოფილებთ? აი რაღაცა ესეთი მომენტია. გარდა ამისა, არის კიდევ ერთი, მაგრამ არის ამ ურთიერთობაში. ურთიერთობაში არა, მაგრამ აი როგორც მაყურებელი, ისე ამ ურთიერთობის მაყურებელი. მესამე პიროვნება ქალბატონის სახით, საკმაოდ ძლიერი, დაფარული, პრაქტიკული აზროვნების, აი როგორ გითხრათ, აი რომელსაც შეუძლია დაგამწაროთ, რაღაც ნერვები მოგიშალოთ, რაღაც გააფუჭოს ეს ურთიერთობა და ასე შემდეგ. უნდა ერიდოთ თქვენ ამ ადამიანს, ნუ ერიდოთ თუ არა, ყოველ შემთხვევაში ფრთხილად უნდა იყოთ ამ ქალბატონთან. მოდით შევხედოთ, აბა როგორ განვითარდება მოვლენები, ხო? როგორ განვითარდება, აბა ვნახოთ. სხვადასხვა მინდა გითხრათ, რომ ეს ქალბატონი დაინტერესებულია თქვენი პარტნიორით და ცდილობს, რომ თქვენი პარტნიორი იყოს მასთან. აი რაღაცა ესეთი. აბა შევხედოთ, აი აქ ქალბატონზე მაინტერესებს, აბა. ქალბატონზე, კი ბატონო. ქალბატონთან დაკავშირებით, ქალბატონი ყველაფერს ეცდება, რომ თქვენ ერთად არიყოთ და თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ ილოცოთ, ნუ რაღაცნაირად, რომ ჩამოშორდეს ეს ქალბატონი ამ სიტუაციას. აბა თქვენთან დაკავშირებით რა ინფორმაცია? თქვენი გრძნობები ჩანს ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ ეს როგორი გრძნობებია, იცით? აი ბევრი კითხვის ნიშნები რო ჩნდება, როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები, ნამდვილად ვუყვარვარ თუ არა, ნამდვილად სურს თუ არა ამ ურთიერთობაში ყოფნა, იქნება თუ არა ჩემთან და ასე შემდეგ. ვეცდები ეხლა, რომ აი ამ დასტით გავცე პასუხები ამ ყველაფერს. რაც შეიძლება აი აქ ამ ურთიერთობას, სადაც ჩანს თქვენი დარდები, თქვენი ემოცია ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით.
სხვადასხვაგვარად ეს ამბავი, აი ეს ურთიერთობა მთლიანად აისახება თქვენ საქმიანობაზე. შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ფიქრები მთლიანად არის, მთლიანად რეალებს აი ამ ურთიერთობის ირგვლივ, როგორ იქნება, რანაირად იქნება, იქნება თუ არა თქვენთან და ასე შემდეგ და ხელი გეშლებათ ისიც, საქმეში გეშლებათ ხელი. Თქვენ სერიოზულ ქალბატონს გეშლებათ ხელი საქმეში, იმიტომ რომ არ არის ეს დალაგებული, დავარცხნილი ურთიერთობა არ ჩანს. Შემდეგ აი აქ თქვენთან აბა განვაგრძოთ ერთი, როგორ ხედავს? ექვსიანის თასები ჩანს. აქ ჩანს თქვენი შეხვედრა ამ პიროვნებასთან, გასეირნება, სასიყვარულო პაემანი, ასე ვთქვათ, სასიყვარულო პაემანი, ნუ კოცნა, მოხვევა, გაცილება, გამოცილება, რაღაც ესე გაზაფხულია თან ახლა, მშვენიერი ამინდებია. Da, ასე შემდეგ. Აბა ვნახოთ შემდეგ, ვნახოთ აი აქ ამ ქალბატონს უტრიალდები ისევ, ამ ქალბატონს. აი ეს ქალბატონი ძალიან, ამ ქალბატონს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ამ ურთიერთობაში. Kalbatoni, saida, nu gust calcoșa din nebebi, ai ragața, calcoșa rogorici, ai mahe dagebuli, titkos, mahe, ragața barieri, romelic arsebops amurtir togași. Sari sa escalbaton. Escalbaton, arar bednieri, tu când zarmoid ginet. Arar bednieri, da, imit omacari, sa ieseti, sunt ca tsudi ganzrahuita, aseti negati uri ganzrahuita, tu când smimart. Titkos, მას ეცილებით რაღაც ბედნიერებაში, თითქოს ართმევთ მას ბედნიერებას, ნუ რაღაც აი ისეთი შეგრძნება მიჩნდება, თითქოს ართმევთ ბედნიერებას ამ ქალბატონს. ვნახოთ ერთი ამ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები ამ ქალბატონთან. Ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები ამ ქალბატონთან. Აქ ჩანს ხუთიანის კვერთხები, კონფლიქტური სიტუაცია აქვს ამ ქალბატონთან თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას. Კონფლიქტური ეს არის როგორ რაღაცა იცით, აი ორივე მხარე რომ თავისი აზრის გატარებას ცდილობს, თავისი აზრის გამარჯვებას ცდილობს, ვერ თანხდებიან ერთმანეთში. ეს არის როგორ გითხრათ, აი ქრონიკული გაუგებრობა. უკვე რომ გრძელდება აი ესე გაუგებრობა. ორივე მხარე ცდილობს გამარჯვებას. ეს არის მათი ასე ვთქვათ, გამოცდა, როგორ გაუძლებენ აი ამ დაძაბულობას. ერთისთვისაც და მეორესთვისაც. დაძაბულობა. ვნახოთ თქვენ ამ დროს რა პოზიცია გიჭირავთ, შევხედოთ. თქვენ ამ პოზიციაში ხართ, როგორ იცით, ცოტა არ იყოს დაძაბული. Და ნუ მეტნაკლებად დისტანციურად ხართ. Აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. დისტანციურად და როგორ რაღაც თქვენ თქვენსაც ცდილობთ ყოველ შემთხვევაში. თქვენ გინდათ რომ გამოიყენოთ აი ეს სიტუაცია სათქვენოდ. Ну რაღაცნაირად ცდილობთ ყოველ შემთხვევაში და როგორც დამკვირვებელი ისე გამოდიხართ. თქვენ აკვირდებით ამ სიტუაციას. აკვირდებით, აი ნახეთ. Როგორც დამკვირვებელი, დამკვირვებელი, რომელიც ფიქრობს, აანალიზებს და აი ესეთნაირად დისტანციურად განიხილავს ამ სიტუაციას და შემდეგ ნუ ცდილობს, რომ რაღაცნაირად გამოიტანოს საბოლოო, ასე ვთქვათ, ვერდიქტი თუ როგორ გითხრათ, გამოსავალი. Როგორ მოიქცეს? დარჩეს თუ არა ამ ურთიერთობაში? დარჩეს თუ გავიდეს? დარჩეს თუ გავიდეს? Ну რაღაც აი ესეთ ფიქრებში ხართ. Apa vnachot erti, mie m-a interesat erti, congratulii pirovnebis grznobebi, vinaidan gamoçta ez kalbatoni, a ez kalbatoni, modit jershevi gitxot, am pirovnebastan, am tkveni chapikrebuli pirovnebis grznobebi vnachot. Grznobebi vnachot. Ez, a ez mesame პიროვნება ქალბატონი, რომელიც უშლის თქო ხელს ამ თქვენს ურთიერთობას, არის საკმაოდ სერიოზული, ძალიან ძიმე ხასიათების ადამიანი, საკმაოდ აქტიური ცხოვრებაში, ხშირ შემთხვევაში დაოჯახებული, ძალიან მიზანდასახული,
იცის რასაც აკეთებს. Საკმაოდ საშიში, საკმაოდ საფრთხილო და საკმაოდ საშიში ქალბატონი. Რაც შეეხება აი ამ თქვენ ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობებს ამ ქალბატონის მიმართ, აი სწორედ აი ამის გამო იღებს ეს თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება აი უკან. Არ უნდა ამ ქალის წენინება, არ უნდა ამ ქალის გაბოროტება. Ვინაიდან ელოდება, ნუ მოსალოდნელია მისგან ძალიან ისეთი შემხვედრი, ძალიან ისეთი რადიკალური ნაბიჯები და რადიკალური სვლები, ასე ვთქვათ, რამაც შეიძლება დააზიანოს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. Აი ეს ქალბატონი ასე გამოიყურება, რომელზედაც ამდენ ხანს ვსაუბრობ. Ფრიად არასასურველი, არასასიამოვნო ქალბატონია, რომელიც საკუთარი ბედნიერებისთვის იბრძვის. მასაც უნდა რომ იყოს ბედნიერი, მაგრამ ის რაღაცომღაც თქვენ მოგიაზრებთ, რომ თქვენ ართმევთ მას ბედნიერებას. Აბა ვნახოთ თქვენს გარეშე რამდენად იქნებოდა ეს ქალბატონი ბედნიერი. აბა შევეკითხოთ ერთი თქვენს გარეშე. Აი თქვენ რომ არ ყოფილიყავით და უშვათ, თქვენ რომ არ ყოფილიყავით, რამდენად იქნებოდა ეს ქალბატონი ბედნიერი? Უფრო მშვიდად იქნებოდა, იმიტომ რომ მის გვერდით ამოვიდა ეს პიროვნება, თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება, მის გვერდით დაჯდა და ასე თუ ისე მოახერხებდა მასთან საერთოენის გამონახვას. Მაგრამ ახლა თქვენ რომ გამოჩდით, უკვე უჭირს საერთოენის გამონახვა, გესმით? Საერთოდ ამოვარდა ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, ეს მამაკაცი საერთოდ ამოვარდა კალაპოტიდან და თქვენთან არის მთელი სულით და გულით და აი ეს არ მოსწონს აი ამ ქალბატონს, რომელიც არის როგორც მესამე პიროვნება. ფაქტიურად სამკუთხედი გამოჩნდა აქ. Აქ არის სამკუთხედი. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი კონკრეტული ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. Აბა ვნახოთ. Თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ ერთი გრძნობა, კონკრეტული პიროვნების გრძნობა. Აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. რაც გამოჩნდა, მე იმას ვკითხულობ. Აქ ჩანს, რომ ეს ადამიანი იქნება თქვენთან მანამ, სანამ არ მოგწყინდებათ. მასაც ასევე, სანამ არ მოსწყინდება თქვენთან ურთიერთობა და ალბათ თქვენც ასე ხართ, მაგრამ თქვენ უფრო სერიოზულად ფიქრობთ მასზე. მოდით შევეკითხოთ ახლა, სულ ცალკე შევეკითხოთ და აქედან ამოვიყვან ახლა ამ პიროვნებას, მარტო აი ამ პიროვნებას და თქვენც. Თქვენ ხართ აი ეს მოიაზრებით, აი ეს პიროვნება. აი ეს მოიაზრებით, ჩემი აზრით თქვენ ხართ ეს. Აბა ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნა. Არა, ჯერ შევეკითხოთ მასთან ურთიერთობის გაგრძელება. მასთან თუ თქვენთან. ამოვიყვან იმ ქალბატონსაც. მასთან თუ თქვენთან, რომელს ამჯობინებს. ნახოთ სად არის. აი, აგერ. Მასთან თუ თქვენთან, თუ თქვენთან, აბა ვნახოთ. Სამკუთხედი დავიწყეთ. Სამკუთხედი, ვისაც ნუ ენიშნა, ვისაც ენიშნა ახლა ეს სიტუაცია. ნახოთ აბა. Მასთან თუ თქვენთან, საით გაიწევს ეს პიროვნება? Და უშოთ პერიოდი დავასახელოთ ახლა, პერიოდი, გარდათ ერთი წელი. ერთი წელი მისკენ თუ თქვენკენ, აბა ვნახოთ, რომლისკენ გაიწევს. თქვენთან აქვს დიდი სურვილი, აი ნახეთ, ათიანის კვერთხები. ცდილობს, რომ თქვენთან ააწყოს ცხოვრება. რაც შეეხება მასთან, აბა ვნახოთ. მასთან იყო ადრე
სიყვარულით მოიყვანა, ეთქობა, მე ახლა რასაც ვსაუბრობ, მე მგონი ეს არის მეუღლე. Თუ მეუღლე არ არის, ყოველ შემთხვევაში ყოფილი. Ესე იგი, მასთან აკავშირებდა მას გრძნობები, რომელიც დღეს უკვე ძალიან გართულებულია ეს ურთიერთობა. Რაც შეეხება თქვენთან, თქვენთან ცდილობს ურთიერთობის აწყობას, ურთიერთობის გაგრძელებას. Აი ნახეთ, ურთიერთობის გაგრძელებას და საუბარი არის. Საუბარი არის თქვენთან დაკავშირებით. Საუბარი არის თქვენთან დაკავშირებით, რომ სულ ერთად იყოთ. Რომ სულ ერთად იყოთ. Როგორც ხედავ, ამ პიროვნებისთვის, ამ ჩაფიქრებული პიროვნებისთვის ძალიან ძნელია აი ამ ქალბატონთან ურთიერთობა და ურჩევნია თქვენთან ყოფნა. Ყოველ შემთხვევაში სულიერ სიმშვიდეს თქვენთან ნახულობს. Და მოიაზრება ეს ურთიერთობა ძალიან სერიოზულად. Ну, ეხლა აქ არ ჩანს ჯვრის წერა და ძალიან ისე გასერიოზულება, ყოველ შემთხვევაში თქვენთან სურს ყოფნა სერიოზულად. Тლიანად, тლიანად თქვენზეა გადმორთული. Აი ნახეთ, ნახეთ როგორ ხედავს. Ეს არის 10-იანის თასები, რომელიც მოიაზრება, აქ წერია კიდევაც ტექსტი. ქორწილი, ბედნიერება, ძლიერი სიყვარული, მიჯაჭვულობა, კმაყოფილება, აგრეთვე თქვენთან ერთად რომ ზეიმობენ შინაური ადამიანები, თქვენ მხარს გიჭერენ ახლობლები, ოჯახის წევრები. Ეს არის ოჯახური რაღაცა ფასეულობების დაფასება, ინტიმური სიახლოვე. Ამ ადამიანს უნდა სურს თქვენთან ოჯახის შექმნა. Ამ ადამიანს სურს თქვენთან ოჯახის შექმნა. სერიოზულად გამოიკვეთა უკვე. სამკუთხედში გამოიკვეთა სერიოზულად. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. Ძალიან ისე, რაც წამოიღო ინფორმაცია, ის წავიკითხე. გამოიკვეთა სამკუთხედი, როგორც ეთყობა, ძალიან ბევრს გაინტერესებთ, სწორედ ეს თემა და იმიტომ იმძლავრა ამ თემამ, ამ ინფორმაციამ და ეს ინფორმაცია წამოვიდა და ტაროზე აისახა. Აი ესეთი არკანი ამოვიდა თქვენთვის. Მე ვფიქრობ, რომ მართლაც გასახარია თქვენთვის, თქვენთვის და მისთვისაც, რა თქმა უნდა, რომ ერთად იქნებით. დიდი ალბათობით ამ ინფორმაციით. Აი ესეთი იყო ჩემოკარგებო ჩვენი დღევანდელი გაშლა და თქვენთვის გაიშალა წითელი და შავი ბრილიანტები. Და ასეთი ინფორმაცია ამოვიდა. Მე მაგათად კმაყოფილი ვარ, მე კმაყოფილი ვარ, როცა კარგი ინფორმაცია ამოდის და თქვენ როგი ხარიათ, ის მიხარია მეც. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, დააწკაპეთ. Რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.